გამარჯობა, მე დღეს შეიძლება დაგიბრუნდა და დღეს ჩვენ ვითამაშობთ GTA 5. Ну, ძინა ეპიზოდები იყო გადაღებული და განაღეთ რომ აი ვერ გავედით, ვერაფრით იმ სურვაზე შეჯიბს. დღეს კი ვაპირებთ რომ ეს სურვის შეჯიბრი მოვიგოთ. ნახოთ ერთი როგორ წავა დღეს ჩვენი შეხმები. მე მეყვს მოგეწონებათ ჩვენი ვიდეო. ხონე ისე უფრო სწრაფად დაცურავს რა. ხო. კი. ნახე რა ნელა უთავდება. ძალიან ელა უთავდება ამ შემთხვევაში, ისა რა ქვია. სტამინა კი არა და აი ჩაყვინთვის პონჩი რო აქ რა. აჰა, ამოვედით, ძალიან დიდი ხანი ვიცურეთ. აქ რა ხდება? აჰა. გასაგებია. აჰა. მოდი. რა თქვი ბიჭო? ეს გაუხეთ რა თაღვა. თან პალი. ი ბატონო, კი ბატონო. პრობლემა აბა დაუჭყეთ. დვა. ადინ. წავიდა. აუ ტიპები იმენა. აუ წავიდა, წავიდა, უნდა გავუსწორო, უნდა გავუსწორო, ყველას უნდა გავუსწორო. იმედი. ჩაყვანჯის პონჩი მოსულა? ოი, ჩაყვანჯის პონჩი მოსულა. ჩვენ გონია ზე უფრო სწრაფად დავცურავთ. ოჰა, შენი არი გაუსწორე ძალიან ბევრ ადამიანს. ამ ჩაყვანჯის მეთოდით. მალა ძალიან ბევრს გავუსწორე, მაგრამ ის ძალიან დამპალია და ძალიან სწრაფად მიდის. და მე-5 ადგილზე ვართ. აუ მე-6-ე უკვე იქიდან კიდე ვიღაცამ გაგვისწრო. არა? მიდი ფრენკლინ? მიდი ფრენკლინ? მიდი ფრენკლინ. აუ რას მეჩხირები, ჩემ მიდი ფრენკლინ. მიდი, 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 მიდი. მიდი რა. მიდი ფრენკლინ. მიდი ფრენკლინ. ახლა კიდე ველოსიპედზე უნდა დავჯდეთ. როგორ ხედავთ? აუ, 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 ჩახეთ, აუ, ჩახეთ. აუ, მამის მერე ჟოს აღარ დავაჭერ აქ. ნუ არაუშავს, დავით, დავით, დავით. წლის ისწრაფთა, ისწრაფთა, მთელი, მთელი. ნუ არაუშავს. ჩვენ წავაგეთ, ხომ დავჯდეთ ველოსიპედზე. აბა ეს ის არ არის მე-4 მაშინ გავხიეთ, აა, გავხიერა ის დავაწყდა ეგრე უნდა კაუჩი ჩავაგდე. დელის ისწრაფით. ელისის ტრაფით. წავიდა. მოვაჯდა. აუ წავედი, ჩმიდება დამეცი. მოვიდი, მე შენ ეგაიკეთე და მე ხან დავგადავ. წარმატებებს გისურვებ. არა, მიდი. მეწექი. გრე. წავიდა. მიდი მთელის ტრაფით ვნეკლინ. აუ ეხლა კიდე არ უნდა ავიჩეხოთ, თორე მე მეკი მართლა წავაგებთ. მთელის ტრაფით, მთელი, მთელის ტრაფით. ელი. აჰო. ой მე. უი. აა მიშკა დაგული. თელის ისწრაფით, თელი, თელი, თელის ისწრაფით. აა მეტი აღარ შეუძლია. აუ შოს, კიდე თელის ისწრაფით. თელის ისწრაფით, ფრენკლინ. მედი. მედი ფრენკლინ. მედი. ხოლა. აჰა, come on ფრენკლინ. დავაი ფრენკლინ. დავაი, დავაი. მეაწექი ფრენკლინ. შენია ფრენკლინ, პირველ ადგილზე უნდა გახვიდე, მიდი ფრენკლინ. შენია. აუ, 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 იმ დამპალმა ჩაქხია. ეე, ჩემი ძმა. ხო, ეგრე, დიემ, მიდი, მიდი. მიდი ფრენკლინ. ანუ აი კონა გავჩერდით. დავაი, წავიდა. წავიდა ჩეკპოინტამდე. ეხა სილბრი, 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 სტრაფ, სტრაფ, სტრაფ. სტრაფად ფრენკლინ. მიდი ფრენკლინ. მიდი. აა. ფრენკლინი დახეს ეს მისხელში აღმოჩნდიო. ძალიან სტრაფად ფრენკლინ. უნდა გავიმარჯოთ ფრენკლინ. ჩვენ ეს ხელი უნდა ეს ხელი აუცილებლად უნდა მოიგოთ ფრენკლინ. მიდი. ვეღარ დარბის რა ფიზიკურად უკვე აღარ შეუძლია ადამიანს. მიდი ფრენკლინ. სტამინა გააგდერ კიდე. დავაი ფრენკლინ.
Ух. Давай, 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 Франклин, давай. Давай, Франклин. А, ich hatte finish. Ich hatte finish. Види, Франклин. Види, Франклин, жена ще ги злия. Види. Види. Види, Франклин. Види. Види, Франклин. Види, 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 види. Zo, dat. Zo, dat. Moet je dat geen duidelijk hebben. Duidelijk hebben, dat. Ζαν, μου χαμηθούν τις. Έγρε, πήρω έλλη αδγύλη. Πήρω έλλη αδγύλη, ζαν. Έγετς, έγρε. Πήρω έλλη αδγύλη, ζε γάω έδιτ. Ρόγορτς, όταν είχε δάλτ. Σκάλι, δάλιε. Καλιο, αρτισε δά, εγάλι. Σαβέτ, μόνοι τάχλα, καλώς ζε γάω έρτοτ. Ασί τρούιτ. Ανέρα. Καλώς έλεπε το χωγαβέρτητε. Τα χάρου για καμπάκτητε. Αου. Αϊκ, μισήν η άρια. Τα χάρου μαγαρί τι πέμπει η άρια. Ρα, χωράζε χαρτ. Μότι τι μας τσάρτα, τι. Μότι. Τι έτσι τσάω άγδε πιούτσεπ. Μαδίτ. Χακί τα κερχάτ σου γέλας. Αμήν τα ιεράχη. Ярох, я меня сука нахей туда чё бомбу. Ой, крыши не деда. И что откуда? Что откуда че? Ты аде, аде давай. Ай, гри. Меня Джон Сина орчи, ай, гри. Ай, гри. Игет смокалит. Но пейнкиллер имак чартулит за диди хани. Все равно майнц джервер моклавен. Kau tidak mahu sedang kerja tak apa? Kalau tak kira zaman, ini nak cium tu siapa perisat? Tak ayah kaki, das gitu dek. Sheni, ayah gay. Anak harum kota. Aha, ayah harum kota. Holy shit, kau ayah gay dah. Holy shit, matla ayah gay. Odi, Sadmir bihar. Ah, polizia lebo. Raginda taba, polizia lebo. Raginda taba. And, she raginda, ha? Raginda, ha? Raginda, ha? Raginda, ba? Raginda! And, idam palo. I agree. That's a... An, she raginda. An, wapshe. She raginda, picho. Modi, ha? I agree, she comes to day. I don't care, I'm tiny biarian. I did out ida. I'm tiny biarian. I agree, Gastro. Ωχι, να μου κουτάει, χα. Έχα μου κουτάει. Να είχες τι μου κουτάει. Οκ, είχε μου κλαβ. Μου κλαβ, αμπαρά. Θα κοιτάει, είχα τα μσάτσα τα όρις. Κάρκατε με κόλλητ. Αου, είσαι τσιρουκίνη. Μαγάρι, είσαι τσιτία. Τα κερχάτ! Κι ζωπά, σαν μακάρι! Τα κερχάτ! Εγκρι, τόι. Τα ατσχρίλε! Κουένι τίτα! Ελάς τίτα σκητήρεπτ. Τα ατσχρίλε! Άι μας τα έρχα. Τα μου βαρδεύα, ήταν πάλι. Ama bir şey daha söyle oğlu ya öbüt. Gitti akir. Ha. Akhani ben kaçtı zaman dedi. Madlo ba. Zav edit. Takir ha. Ayı zir ha. Zav edit ha.
painkillers ეხა ვოცებ გამოვთავ, მოდით. და ვაფშე თავიდან ჩავთავ რა. ой ხავე ძალიან მალე ვიზავთ pain killer და კიდევ ვქნათ pain killer ეგ არის თავიდან ჩაიხთო მოდით ამ მომკალით დავაე მომკდი მოდით მოდით წყვები აღარ გვაქვს რატო არის ეს აი სრის იმოდი კიდე ხელი თუ ტყიპოთ. აა, გიბატონო, კიდე ის ექნა, არა უშავს. ლაზერები. აბა, მოკდა. ად მოხდი? აი, გარე. ჩაჯდა, წავიდით. თაკი მოუტყდეთ. ა ძალიან ვერ ვარსკვლავი. ოპ. ეიზა ვერ აძა. ყველა გამოტარი ფანჯრები მაქვს. მოტოები? აჰა, არა. გიცე კრე. ნახე თამას. აჰა, პაკრიშკები ისე. და უფუშავია პაკრიშკები. უშ ხო. მოდით. მოდით. დაგბრიდავთ სულ ყველასჩი. აი მას ღოლი მოუკალით. მოკდა. ხანახეთ. წებ ესე მივატყალიშავ. მოკდი. ეი, მოკდი. ის რა ჯანდაფა? უცხო პლანეტელის თეფში. ეს უცხო პლანეტელის თეფში გაიჩითა. არა, არა, უცხო პლანეტელის თეფში. აუ რა, აუ, ვაი მე შემსვეს. დავიღუპე, შემსვეს. ხოლო კი უნდა დავაწვეთ. გამოდი. კარებს დედა ეტირა. მაგრამ არა უშავს. ოტყდით. ოტყდით. რა, თხილად? თხილად. ამოტყდით. აა! აი მე. რა შეჭის? ეს მაგნა კა! წავიდა, წავიდა, წავიდა. ე. ერთი მე და საინტერესო აზრი მაქვს. ამას ერთ სიტყვით. დაჯე. წავიდა. დანებდი, რატომ უნდა დანებდი, მაინც არ მომკლავთ. წავიდა, წავიდა, წავიდა მთელი სისტრაფით, მთელი სისტრაფით. კაროჩე, ველოსიპედით მივდივართ რა და ვერავინ ვერ იგებს, რომ ჩვენაკ ვიჩდებით ველოსიპედით. დენები ხართ თქვენი. წავიდა, წავიდა, წავიდა. ეს არ და ვენტალიატებით მესრიან ჩემი ტიპები. აბა თუ გახსოვთ ეს ყველაფერი საიდან დაიწყო? სულ რაღაც 3 ბოქსი 2-ის მოკლით. მაგრამ ხედავთ სადამდე გავრცელდა. ასე რომ არ უნდა დაიწყოთ ჯეტია 5-ში ხალხის კულა. კაი საავტო იყო. ხო ჩვენაკ და გადავეშოთ თავით. ოპა. ჩავხტით. წყალში ვართ. ა მალე გავგითავდება painkiller-ის ჩეთი. კაროჩე. ოზე ადე, ადე. ოფ, რა დროს ვთიეგარ. კოდებით? ოპა. მოდი. ო. ო.
ასე გარეკაცა მაინც ერთი იმას დაურეკოთ. აუ. კი. უნდა გადახტეთ. გადახტი, გადახტი. გადადროსე გა. აუ, კიდე გაგუჭი. რა უშვს. გადახტი, გადახტი, გადახტი 45 წამი გადარჩა. აუ. შოვედით. ხლა უკვე მგონი კატარები გამოგვიდგებიან. ა ხუთას კლასზე ესე უცებ კარგავენ, არ ვიცოდი. აქ მონი ვერც მიყვარიან. ეხა თუ ამეებს ხელიდან მე დაუ. ო ტიპი წყალში ჩამოვიდა სხვა. ტიპი წყალში ჩამოვიდა. აი მენა წყალში ვერ შემოვა. მაგაში დარწმუნებული ვარ. არა. ვერ მოვლენ წყალში. წყალში ვერ შემოვლენ. ვერც ერთ შემთხვევაში. ნუ ვერტალიოტი ეხა აქვე ჩამოვა. არა, იგი მის თავზე არიან, მე მგონი აქ მაპზე რო არიან. გავეკეთი ხა. გავეკეთი ხალხნო. ეს მოხდა საოცარი რაღაცა. ხუთ ვარსკვლავიან პოლიციას მე დღეს გავეკეთი. თან რითი? იმის გამო რომ პოლიციელები ვერ ჩამოდიოდნენ წყალში. წყალში გვირაბის ქვეშ. ну могла დღეს ძალიან საოცარი რაღაცა მოხდა. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. მე შეიძლება ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვეღარ გადავიღო კიდევ ვიდეოები და ამის გამო ძალიან დიდ მადლობას გიხსნით. ну ეხა მე დასვენება მჭირდება ხო ეხა რა თქმა უნდა. ზაფხული იწყება სადღაც მივდივარ და მოკლედ რა ესეთი ბაზარია ხო და შეიძლება კიდე დიდი ხანი კიდევ ვერ გადავიღო ვიდეოები და ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. თუ მოგეწონება ჩვენი ვიდეო აუცილებლად გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და კომენტარით ნახვა.